ხო, ეროვნებაში პოლონელი გვიწერია და თუ ახლა მართალი გითხრათ, კი, რა თქმა უნდა, ინტერესი ხო იყო, რომ გაიგო საიდან და როგორ ეს გვარი, მაგრამ ну, სიღრმისეულად მაინც ალბათ არ ვიცით რა ბოლომდე რა. აი, мамаჩემის papa იყო და იმასაც არ ახსოვს ისე კარგად ის ადამიანი, ვინ ჩამოვიდა და ხო, და აი ეს გვარი მოდის თორე ხა, დედაჩემიც ქართველია, ბაბუჩემიც, ყველა მხრიდან ქართველი ვართ, უბრალოდ ეს გვარი მოგვდევს.